პირველ რიგში ყველას ძალიან დიდი მადლობა რომ აქ ხართ. განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც მაღალი მთიანი აჭარიდან ჩამობრძანდით. ძალიან დიდი მადლობა და დიდი გზა გაიარეთ, რომ ჩვენთან მოსულიყავით. მე ჩემ მეგობრებთან ვსაუბრობდი იმას, რომ ამ დარბაზში ხართ შეკრებილი საზოგადოება. ამ დარბაზში ხართ შეკრებილი საზოგადოება, რომელიც არის ჩემთვის მორალური კომპასი. და ნებისმიერი პოლიტიკური პარტია თუ ყურს დაგიგდებთ, მოგისმენთ, ექნებათ მზა პროდუქტი იმისა, თუ როგორი საქართველო უნდა ავაშენოთ. რა უნდა გავაკეთოთ საქართველოს გულისთვის. ჩვენი ფორუმის მთავარი კითხვა არის, როგორი საქართველოში გვინდა ცხოვრება. ალბათ ყველა ჩვენგანი ვთანხმდებით, რომ ჩვენ გვინდა ისეთ საქართველოში ცხოვრება, სადაც ადამიანის უფლებებია დაცული, სადაც საქართველო არის უსაფრთხო სივრცე, სადაც სასამართლო არის თავისუფალი და დამოუკიდებელი, სადაც ყველა ადამიანი თანასწორიც, რა თქმა უნდა, თანასწორ, მივდიოდი მაგამდე. სადაც ყველა ადამიანის უფლება არის თანასწორი და ყველას აქვს შესაძლებლობა ქონდეს და მიიღოს განათლება, ჯანდაცვა და იყოს დამოუკიდებელ ქვეყანაში იცხოვროს. დღეს და სწორედ ამ იდეებისთვის და ამისთვის ვიბრძვით, ვინც ვართ ჩვენ აქ შეკრებილები და ვინც არ ვართ. სწორედ ამ საქართველოსთვის ბრძოლის გამო დასაჯეს მზია ამაღლობელი. დასაჯეს ზვიად ცეცხლაძე. დასაჯეს ჩვენი მედროშე და არა მხოლოდ. დღეს უამრავი პატიმარი ყავს ტყვეს ამ ხელისუფლებას. ხვალ არის ჟურნალისტთა საერთაშორისო დღე და ჩვენი ქვეყანა გაცილებით და ბოლო სტატისტიკის მიხედვით ჩვენი ქვეყანა ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ჟურნალისტიკის თვალსაზრისით და არა მხოლოდ. და ჩვენ რომ მზია გვყავს პატიმრად, ეს არის ჩვენი სირცხვილი მთელი ერის და ამავდროულად იმედიც. და ვესესხები ზვიად რატიანს, რომელიც ასევე არის ტყვე, რომ სწორედ ეს ძალა, ეს ენერგია უნდა გავაერთიანოთ სირცხვილისა და იმედის და ეს ვაქციოთ ძალად, ქარიშხლად, თუ გნებავთ სილად, რომელსაც გავაწვნით ხელისუფლებას და ამ რეჟიმს. ჩვენ ვფიქრობდით იმაზე, როგორი საქართველო გვინდა და მე ვიტყვი, როგორი საქართველო კი არა, როგორ აჭარაში და როგორ ბათუმში მინდა ცხოვრება. ჩვენ ბევრი ვიარეთ და მე ისეც დიდი ხანი ვმუშაობდი მაღალმთიან აჭარაში, სწორედ იქედან ვიცნობდი ლიას, ჩემი თანამშრომელი იყო ძვირფასი. და ჩვენ იქ ვხედავდით, როგორი ვითარება იყო სოფლებში. ჩვენ ვნახეთ, როგორ არის სოფლები დაცლილი ბავშვებისგან. ნაცვლად ჟრიამულისა არის ცარიელი სკოლები, ცარიელი სახლი. ჩვენ ვხედავთ, რომ დიდ თოვლობისას მოხუცები და ოჯახები არიან მოწყვეტილი ცივილიზაციას, იმიტომ რომ არ აყავთ ტექნიკა, რომ გაწმინდონ გზები. ჯერ კიდევ 21 საუკუნეში არა გვაქვს გზები, არა გვაქვს წყალი, არ არის არანაირი საჭიროების შესაძლებლობები იმისთვის, რომ ადამიანმა ღირსეულად იცხოვროს. მეტიც, გეტყვით იმას, რომ ამბულატორიებიც კი არ არსებობს სოფლებში და სადაც არსებობს, მედპერსონალი არ არსებობს. და ქალებს, მშობიარე ქალებს ათეული კილომეტრების გავლა უწევს იმისთვის, რომ ქალაქში ჩამოვიდნენ და მიიღონ მომსახურება. ვერტმფრენები არ არსებობს და მე რამოდენიმე წლის წინ დამეღუპა ძვირფასი მეგობარი იმის გამო, რომ ვერტმფრენი არ არსებობდა მაღალმთიან კურორტ ზონაში გოდერძში. და დღესაც, ამდენი წლების შემდეგ კიდევ არ არსებობს. კიდევ ვერ არის შესაძლებელი, რომ ადამიანები უსაფრთხო სივრცეში წავიდნენ. და ჩვენ ვხედავთ, რომ მაღალმთიანი აჭარის მუნიციპალიტეტების მოსახლეობა რიგებში დგას, რომ მიიღონ შემწეობა. და 50% მაღალმთიანი აჭარისა სახელმწიფოს შემწეობაზეა. დანარჩენი ადამიანები მუშაობენ მუნიციპალურ დაწესებულ სამსახურებში, სიპებში, აიპებში და გვიკვირს, რომ ეს ადამიანები. დღეს სახელმწიფოს ემორჩილებიან. მე არ მეკვერს. მე მინდა ისეთ ქალაქში ცხოვრება, სადაც ბავშვებისთვის იქნება უსაფრთხო გარემო. სადაც ყველა გაწვიმების დროს ქალაქი არ ჩაიხერგება. სადაც ღია ჭეფში ბავშვები არ ჩაცვივდება და არ დაიღუპება და ამაზე არც ხელისუფალი, არც ბიზნესი, არავინ აგებს პასუხს. მე არ მინდა და უფრო სწორად მინდა ისეთ ქალაქში ცხოვრება, სადაც ზღვას ერთ ლარად არ გაყიდიან და მიწად არ დაარეგისტრირებენ. მე მინდა ისეთ ქალაქში ცხოვრება, სადაც ბავშვებს სკოლაც ექნებათ, ბაღიც ექნებათ და გაგიკვირდებათ და გეტყვით, რომ დღეს ბავშვებს პირველკლასელებს ბათუმში არა აქვთ სკოლა. ამ დროს, როდესაც მაღალმთიან ხულოში 5 მილიონს ვიხდით იმისთვის და 2 მილიონს, რომ ავაშენოთ სკოლა, სადაც ბავშვები არ არიან. ავიყვანოთ. კი, გვინდა ისეთი სოფელი, სადაც ახალგაზრდები დაბრუნდებიან და გვინდა ისეთი ქალაქი, სადაც ცხოვრება იქნება და ბედნიერება იქნება და ადამიანების სახეებზე ჩვენ ვნახავთ ბედნიერებას და ღიმილს. ჩვენ ასეთ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება. მე მჯერა, რომ პრობლემა, რომელიც დგას საზოგადოებაში და ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ აქ, არის ზუსტად ეს ხიდ ჩატეხილობა. და ის რწმენა თითქოს არაფერი გამოვა და ის დიქოტომია ჩვენ და ისინი რაღაცნაირად დასაძლევია. ეს ადამიანები არიან პროპაგანდის მიერ გაბრუებული და მოტყუებული ადამიანები და ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ ხელი უნდა ჩამოვართვათ. კი, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ და ჩვენ ეს ხიდები უნდა გავამთლიანოთ. მე მეტსაც გეტყვით, ჩვენ მჯერა, რომ ამ დარბაზში და არა მხოლოდ, ჩვენ გვაქვს ძალა და ჩვენ ამ ძალის უნდა ვირწმუნოთ. აქ იმდენი არაჩვეულებრივი აზრი, იდეა, რჩევა და რეკომენდაცია გაჟღერდა, სწორედ ეს არის იმედი. იმედი იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ეს ძალა და რომ ჩვენ შეგვიძლია ბევრის და შეცვლა. ჩვენ გვაქვს ენერგია, ჩვენ გვაქვს ცოდნა, ჩვენ გვაქვს კომპეტენცია და კეთილსინდისიერება იმისთვის, რომ ახალი, ძვირფასი, ღირსეული და დამოუკიდებელი თავისუფალი საქართველო ავაშენოთ და დავიბრუნოთ ის დიდება, რომელიც გვქონდა. და ბოლოს მე ბევრს არ გავაგრძელებ, მინდა ვთქვა ის, რომ თავისუფლება ყველა პოლიტიკურ პატიმარს, სინდისის პატიმარს. თავისუფლება საქართველოს, თავისუფლება მედიას, დიდება საქართველოს..